საფრთხის შემცველი და დაუფიქრებელი ქმედება ასე აფასებს ვაშინგტონის შავი ზღვის თავზე მომხდარ ინციდენტს. რუსული ავიაგამანადგურებელი ამერიკულ დრონს მიზანმიმართულად შეეჯახა და პროპელერი დაუზიანა. აპარატმა ოპერირება ვეღარ შეძლო და ის თვითონ ამერიკელებმა ჩამოაგდეს. მომხდარის შემდეგ სახელმწიფო დეპარტამენტში რუსეთის ელჩი დაიბარეს, რომელმაც ბრალდებები პირიქით ამერიკელებს წაუყენა და განაცხადა, რომ მომხდარი პროვოკაცია იყო. Ეს არის ამერიკული დრონის ბოლო კადრი, რომელსაც რუსული ავიაგამანადგურებელი დაეჯახა. ინციდენტი შავი ზღვის თავზე დილის საათებში მოხდა. ამერიკულ უპილოტო საფრენ აპარატს საერთაშორისო საჰაერო სივრცეში ყოფნისას რუსულმა მოიერიშეებმა ჯერ საწვავი დაასხეს, შემდეგ კი ერთ-ერთი დაეჯახა და დააზიანა. უცხო ქვეყნის ხელში რომ არ მოხვედრილიყო, აპარატი ამერიკელებმა თავად ჩამოაგდეს. პენტაგონის ხელმძღვანელმა მომხდარს აგრესიული და სახიფათო მანევრი უწოდა. რუსული თვითფრენავი კვლავ ჩართული იყო სახიფათო და უფიქრებელ და არაპროფესიონალურ ქმედებაში. მან გზა მოუჭრა ჩვენს უპილოტო საფრენ აპარატს და დაეჯახა. შედეგად ის ჩამოვარდა. ეს საშიში ეპიზოდი რუსი პილოტების აგრესიული და სახიფათო ქმედებების მაგალითია. შეერთებული შტატები გააგრძელებს ფრენას და ოპერირებას ყველგან, სადაც საერთაშორისო კანონი ამის უფლებას იძლევა. რუსეთს კი სამხედრო თვითფრენავების უსაფრთხო და პროფესიონალური ექსპლუატაცია ევალება. MQ-9 Reaper-ი რეგულარულ დაზვერვით ოპერაციებს ატარებდა. მსგავსი ინციდენტები არაერთხელ მომხდარა, მაგრამ პენტაგონში ეს შემთხვევა განსხვავებული საფრთხის შემცველად მიაჩნიათ. ვაშინგტონში დარწმუნებული არიან, რომ რუსი პილოტები მიზან მიმართულად მოქმედებდნენ. მაგრამ აშკარაა, რომ რუსი მფრინავების ქმედებები იყო საფრთხის შემცველი და არაპროფესიონალური. ვნახეთ, რომ ავიაგამანადგურებელმა დაღვარა საწვავი დრონის წინ და ისე მიუახლოვდა, რომ პროპელერი დაუზიანა. ჩვენი შეფასებით დაზიანება მიიღო რუსულმა თვითმფრინავმაც. მომხდარის შესახებ სრულიად განსხვავებული ვერსია აქვს რუსეთს. შოიგუს უწყებაში ამერიკულ დრონთან შეხების ფაქტს უარყოფენ და ამტკიცებენ, რომ აპარატმა ეგრეთ წოდებული სამხედრო სპეცოპერაციის ზონის საზღვრები დაარღვია. რუსეთის ელჩი ახსნა განმარტებისთვის სახელმწიფო დეპარტამენტში დაიბარეს. რუსმა პილოტებმა პროფესიონალურად იმოქმედეს, არანაირი შეხება არ ქონიათ. ჩვენს თვითფრინავებს არ გამოუყენებიათ არანაირი იარაღი. უპილოტო აპარატმა უხეში მანევრი გააკეთა და წყლის ზედაპირ შეეჯახა. დაფრინავდა გამორთული რადიო სიგნალით, შევიდა სპეცოპერაციის ზონაში. ჩემი აზრით, ეს იყო ნამდვილი პროვოკაცია. ისინი ახდენდნენ ჩვენს პროვოცირებას, რომ შემდეგ არაპროფესიონალიზმში ისევე ჩვენ დავედანაშაულებინეთ. ამერიკული დრონის ამოტანა ზღვიდან სავარაუდოდ ვერ მოხერხდება. პენტაგონი ავიაინციდენტის ამსახველი მასალის გამოქვეყნებას აპირებს. აპარატი მაღალი რეზოლუციის მქონე კამერებით და გადამცემებითაა აღჭურვილი, რაც რუსების მიერ ოკუპირებულ ყირიმზე საერთაშორისო საჰაერო სივრციდან დაკვირვების საშუალებას იძლევა. ინციდენტს გამოეხმაურნენ ნატოს მოკავშირეები და რუსეთს საერთაშორისო საჰაერო წესების დაცვისკენ მოუწოდეს. თავარი ისაა, რომ ყველა მხარემ დაიცვა საერთაშორისო საჰაერო სივრცე. დაჟინებით მოვითხოვთ ამას რუსეთისგან. ყურადღებით ვაკვირდებით ამ ინციდენტს. გვქონდა საჭირო კონტაქტები ამ საკითხზე. ვმუშაობთ, რომ გონივრულად გადავჭრათ ამერიკელ პარტნიორებთან ერთად. ვიმედოვნებთ, რომ პრობლემა სწრაფად მოგვარდება. შავი ზღვის თავზე მომხდარი ინციდენტის შემდეგ რუსული სამხედრო თვითმფრინავი ესტონეთის საზღვრებთანაც გამოჩნდა. Il-78 ქვეყნის საჰაერო სივრცეს მიუახლოვდა, თუმცა ბრიტანულმა და გერმანულმა ტაიფუნებმა რუსულ ხომალდს ზონის დატოვება აიძულეს.